ხო, შემოვდივარ იმაში აბაზანაში, მერე მელოდები შენ საძინებელში, ხო? გამოაღე ისა რა ქვია კარადა. ხო, გესმის ჩემი სუნთქვა? გამოაღე კარადის ისა მე ქვედა უჯრა. პირსახოციც მანდარი, ისა პირს მაიკაც მანდარი და ყველაფერი მანდარი. რა ხარ ასეთი დეგენერატი, კაცო, აღარ დამირეკო მეორედ. ო! კარგი, ქალო. ვინ არის ეს, კაცო? ვინ იყო? მაიკა როგორ აიღოს ჩემმა დებილმა ქმარმა სექს ტელეფონს უტარებ მაგის გამო, კაცო, ვინ არის ეს? ყოჩაღ შენ კაცო. კაი ნერვები გაქვს, ქალო, ცალკე აქვს მუშაობა, ცალკე სახლი ქმარი. გესმით ჩემი, ბაზა ხარ? ბაზა ვარ, ბაზა. ბაზა გამოძახებაზე ვარ ქავთარაძეზე, ხო და კლიენტს გადაურეკე, კაცო, გელოდებათ ხო? არ ჩამოვიდა? არა, გავიყინე, უთხარი კორპუსთან მდგავარ და რომ იცნოს ხეხი მექნება აწეული. კაი საყვარელო, გადავრეკავ. ჩამოვა მალე დაელოდე. მაგანაც რა ვერ მიაგნო რა უბედურება. რა ქნას ამანაც, ქალო, გასულია მთელი დღე. მომისმინე ეხლა, კაცო, ამას თავი დაანებე. ქალო, ახალი წელი მოდის, რაღაცა ფასდაკლებები უნდა გავაკეთოთ. გამოძახებები ეხლა კლიენტურა გვჭირდება ჩვენ. ხო და მოიფიქრე ეხლა ფასდაკლებებში და იმეებში შეხარ მგელი. არ ვიცი ახლა გოგო მე ვიფიქრე დავასხი გუშინ ტვინი მაგეთ რაღაცეებს ვფიქრობდი ახლა ცოტა კრეატივებს და მაგალითად სნეგუროჩკის ფორმები რო გვაყიდინა ჩვენ ხო? ხო. და გამოძახებაზე წახვიდოდი ფორმით და ბუხრიდან ჩახტებოდი. ბუხრი. ქვევით კიდე კლიენტი დახვდება ბამბანეკით და შამპანურით. გოგო, კაი აზრია, არა, ცუდი არ არის, მაგრამ ეგ ხო შარშან იყო, კაცო, ეგ ნომერი ხო ქონდა შარშან? არა გოგო, შარშან იყო მთაწმინდიდან გამოქანება ახლა და მეტროსთან დახვედრა და ახლა ცოტა შევცვალოთ რაღაცა მაშინ იყო კრეატივი გააკეთე გოგო, მთაწმინდა თუ იყო შარშან იყო. თან ეხლა რაც მთავარია, კაცო, კლიენტი ეხლა რო გამოგვიძახებს რაღაცით ხო უნდა მივიდეთ, არა? ან ტაქსით მივიდეთ. კი, ტრანსპორტის ხარჯი უნდა გაითვალისწინო, კი, ტაქსი არ არის, იცი, ემოციური არ არის ტაქსი. მარხილი არ ჯობია? მარხილით, აი ეს ახალ წელს მარხილით რომ მარხილი არის ორიგინალური კია, გოგო, ირმები რო არ გვყავს? სად ვეძებო ეხლა ირმები მე? ირემი ახლა ირემივით არ არის შენი ქმარი რო ზლუგუნებს გოგო? ვინ, კაცო? ხო და რქები კი აქვს დადგმული. გაჩერდი გოგო. ხო იცი როგორ უყვარხარ არა ჯოტოს და რო გაიგოს გამოშტერდება კაცო ხო, რა ვიცი გოგო. კი და გვინდა რაღაცა აქციები გვინდა აუცილებლად. მერე კიდე რაც მთავარია ეხლა მარტო ეს არ გვიშველის. ფლაიერები უნდა დავარიგოთ ყველა ვარიანტში. მე არ მაქვს პრობლემა. ფლაიერი კაი იდეაა, მაგრამ ფლაიერზე რა დავახატო ზედ ახლა მაგიც მოსაფიქრებელია. რა დაახატო? გადაუღე შენ ტრაკს ფოტო და მიახატე ის. გოგო. ჩემი ტრაკი რო ფლაიერზე დავიტანო, მერე ტექსტი სად დავატიო? გაიწვენია. დედა რა გამერთ? და კარგად და სპასიბო რა დავაი მინი. ეს ხო იცი ვინ არის? კმაყოფილი ბრძანდები? გაიხარეთ, ძალიან ვისიამოვნე. მართლა დღეს გეცები, მართლა ეს რა კაი ბიჭია რა. სიამოვნე, გაიხარეთ. მართლა ასეა. ბატონო ვიგოდამ და ამბავი ძალიან კარგი, ძალიან კარგი და ეს მინდა საახალწლო საჩუქარი კიდე ჩემგან. ხურდა საყვარელი. არაფერი ხურდა. ჩეკი გნებათ? არაფერი ჩეკი არ მინდა, გაიხარეთ მადლობები. კი, აბა კეთილ გზაზე იარე აბა, კარგად ჩემო კარგო, კეთილ გზაზე იარე. გაიხარეთ. ისა ბოდიში, თქვენი ნომერი შეიძლება რომ ჩავიწეროთ, ახლა აქციები გვაქვს და რაღაცა მესიჯები მოგივართ, ძალიან კაი ფასდაკლებები გვაქვს ახლა ჩვენ და. ჩემი ნომერი? კი ბატონო, ნავე აბეჩნი ჩაიწერე მაშინ. ჩაწერე გოგო, პასტა ისა. მოიცა ტელეფონში ჩავწერე. მობილურში ჩაიწერე ბიდი. მითხარი, 5 5 5 5 2 2 22 11. ადინაცატ. ხო, 11. წინ რა უნდა? წინ პრეზერვატივი. 5 7 5 7 2 აიღე წინ. აი, აბა კარგად იყავით კონსტიტუციური. წილუი, აბა შასუ, შასუ. კეთილ გზაზე იარე. მე ძალიან კარგი, ეს დასაკარგი კაცი არ არის, ხო იცი? მე რა მაინტერესებს, ახლა SMS-ების დაგზავნა აუცილებელია ამ იმეებში. გადასარევი, კაია რომ მოგაფიქრდა. SMS-ები უნდა დავაგზავნოთ. ტექსტი? ტექსტი, რა ვიცი ქალო ეხა ტექსტი მაგალითად რა შეიძლება რა ვიცი ფილოლოგი შენ ხარ პროფესიიდან მოიფიქრე რამე. ეგ იყო ადრე კაცო და გავიდა წლები. მაგალითად ერთ-ერთი ნუ დაუშვა შეიძლება იყოს რომ ბოსერვისი გთავაზობთ საახალწლო გრანდიოზულ ფასდაკლებას. ხო, აი ესეთი რომ იყოს. არ არის, ცუდი არ არის, მაგრამ რაღაცა უნდა ახლა ისეთი, მაგალითად იჩქარე ძუძუების რაოდენობა შეზღუდულია. გადასარევი. ხო, რაღაც ასეთი, ხო. რეკლამაც გვინდა გოგო იმაში ტელევიზიით რო ვატრიალოთ ახლა. კი ბატონო. ის სიმღერა რო გადაგვაკეთებინა, ან პირდაპირ დაადებდი ჩვენ ვიდეოს. რომელი? ის ახალი წლის ამ ლამაზ ღამეს. მერე როგორ არის ბალიშის ქვეშ შეღო პატარა ხელს და ჩვენი ვიდეო წავიდოდა, ცუდია? ბალიშის ქვეშ შევყო პატარა ხელს, არა, კაია, მაგრამ ხელი რაღაცა არა რა. რაღაცა ეს ხელი რო ჩავანაცვლოთ ერთმარცვლიანი სიტყვით. ახლა გოგო, რასაც შეფიქრობ, მაგი მეც მომწონს, მაგრამ მაგას ტელევიზია არ გაუშვებს, ახლა დაბლოკავს ეგრევე. რა? აი კლიენტები არიან შიგნით, კაცო. და ეს კიდე მოვიდა, ვინ არის კაცო? შენს ნაფერებ დაღლილ სხეულს სიზმარშიც კი ვეხები, ჩემო კარგო ელისო, გამიშალე ფეხები. დედა ყოველ კვირას ბაირონი რატომ მყავს? კლიენტად ვერ ვიგებთ ერთს დედა გავგიჟდებ. ელისო. რა გინდა? მე მთელი წელი ვაგროვებდი ფულს. აი ერთი საათი მაჩუქე შენი სხეული. შედი, შესაწყალო, შედი. შედი, შეეთრიე, შედი. შეეთრიე, მიდი, დედა რა უბედურია, დედა. ყველა გაჭირებულია ხმობის. დედა რას უკეთებს ეს ქალი, კაცო, გააგიჟა ეს ბიჭი სულ. დედა გადავირევი. კურდღლები რატომ მოდიან აქ, არ ვიცი. რა მოხდა? არ ვიცი, მომაწოდე ეს. წადი არ მინდა, არც შენი ფული მინდა, არაფერი არ მინდა, წადი კაცო, წადი, ვინა ხარ შენ? ნეტარების ამ წუთებმა ყველა სევდა გადაფარა. გმადლობ ჩემო საყვარელო, პუტანკების დედოფალა. ეხლა დროზე გამასწარი, რო დადაქი ჩანჩური, სანამ წარეთ ამოგარტყი წვეტიანი პანჩური. პანჩური? პანჩური სად არის? პანჩური დამავიზდა, მობრძანდით აქეთ. დაახვიე აქედან ერთი. პანჩური. პანჩური. დეგენერატი ეს. ნორმალურია ახლა ხო? წადი იქიდან გაყევი ცოლად შენ კიდე ხო ხედავ რომ და რა შემაწუხეს არ ვიცი რა, არ ვიცი ვინ არიან ესენი კაცო, რატო ვარ? აი გარეთ ვიდექი გოგო არ იყო მუშაობა, შიგნით შემოვედით არც აქაა მუშაობა, რა ან აქცია იყოს, ან მიტინგი იყოს, რაღაცა იყოს, რა უბედურებაა კაცო, მიტინგებზე მაინცაა მუშაობა. რა მიტინგებზე კაცო, 15 ნოემბერს ხო იყო აქცია? მერე 15 ნოემბრის აქცია ამომიგდებს იმას მასივრის განვადებას? კარგი დაწყნარდი კაცო, ნაციონალების იმედზე რო იქნებ ადამიანი. ჩემი მარგალიტები, არ მოგენატრეთ? თქვენ შემოგენეთ. რაიმე ეს ვინ მოვიდა? ჩემი ტობიტო. მოვიდა ვნებების იმპერატორი. ბატონო? და ის სექსის ვეფხვი არა? არა, ვეფხვიც ან ის რა ქვია, ეროტიკის ჯიქი? კი, რატომაც არა. ხო, რა ვიცი ახლა დიდი ხანია ახლა არ მინახიხართ, რამდენი კაი ხანია ხო რო გავიდა? სადა გავიდა? იკარგე ბუსუნა? რა ვიცი, სად რამდენიმე ძავე ახლა თბილისში ყველას უნდა მოემსახურო, მაგდენი. თან დავბერდი ახლა აღარ შემიძლია საათში, მეტი ფული არ მაქვს ცოტა. მაგრამ დღეს კარგად ვარ თქვენთან მოსული. რას მეუბნები? დღეს კარგად, შენ წამომყევი ელო დღეს. შენ შემოგევლო ჩემი თავი და 27 ლარი მაქვს. სასტუმროშიც გვეყოფა, კარგ შამპანურს ავიღებ და დანარჩენი რაც იქნება შენია, ალალად არ მენანება. მაგ შუაზე ვარ კი ზუსტად 27 ლარად რატო ელო ვერ გავიგე? 27 ლარად გაგაბრტყელებინებ თავს გოზინაყავით ამ სააღაზე, კი. მე გავყვები კაცო. სად გაყვები, ქალო, შენ ხო არ გადაერი 27 ლარად სად მიყვები? აი რა გინდა, ქალო, გავყვები მეთქი, რას ერევი შენ? რა სად მიყვები 27 ლარად, ქალო? შენ ვინ კითხავს? ვინ კითხავს, რას ქვია, ვინ კითხავს? საერთო ფასების სტატისტიკას რატომ იწევ ქვევით, გოგო? რა გინდა, ქალო, ხო იცი რომ ფულს ვაგროვებ, iPhone 6 მინდა მიყიდე. ტელეფონზე დახამდი მერე თუ რა იყო, გალო? შენ ეროვნე ბრედ პიტი როდის შემოვა აქ და მანამდე იარე ფანდრიანი რო კი. ვინმე? ხო. წამოდი, წამოდი, ეგ 27 ლარი ფული შენ მე სექსის ვეფხვი არ ვიყო თუ იმ კვირაში 20 თეთრად არ წაგიყვანო აქ. მიდი ბუსი, მიდი ტობიტო. ვაი შეუდადურე. დედა რა საწყალია ესე იგი. ო! ერთი ამას შეხედე, რას წამოჯერეთ ქალბატონო, რა დექი იმუშავე ეხლა დროზე. უყური ამ ზარმაცებს, ვინები არიან ესენი, ხო დამღალეთ? ქალბატონო ესმირა, რა გინდა ახლა კაცო? რა მინდა გოგო, რა მინდა, საქმე გააკეთე, ქირის ფული მაქვს გადასახდელი, ეხლა ფული უნდა ამოვიყო ამ კვირაში. საიდან გადავიხადო, კაცო, ვერ გავიგე, ისა რა ქვია, კლიენტი არ შემოდის და ამ საწოლზე მარტო ხო არ ვიხტუნავებ ჟონგლიორივით. არ მაინტერესებს, როგორმე მოახერხე და კლიენტი ნახე და რაღაცა გააკეთე, საქმე გააკეთე. სად არის ზარმაცი, სად არის მეორე? სად არის და რა ვიცი, შევიდა 27 ლარად. აჰა, შენ რას აკეთებ ერთი შენ? გამარჯობა, გამარჯობა, მობრძანდით, მობრძანდით. გადავიღები რა. არის ნაშობა? როგორ არ არის, აი? არის ხო? ძალიან ლამაზი გოგონა, კი ბატონო. გასიამოვნებ ყველანაირად. ბიჭო, მაგარი მონდომებული კი ვარ და იგი, მაგრამ მეტი არ გყავს? არა, ვერ გავიგე, ამას რას უწუნებ ერთი? იცი. მეტი შენ თვითონ არა ხარ, შვილო და ახლა მეტი რა გინდა? იცი, ერთ სამში. არ ვიცი რა გინდა ამ გოგონას არა, არა, ეგი არ მინდა, აი გადატყლარწული ქალები არ მინდა მე. აბა როგორები გიზიდავს? მე ახლა უფრო აი რაფერი გითხრა ახლა სიმონ, ცოტა პუტკუნა და დამა რა, დამა ქალები მევასება. ანუ ვერ ხვდები ხა მაგით რის თქმა გინდა? გეტყვი შიგნი. დარწმუნებული ხარ შვილო? კი, მე დარწმუნებული ვარ, კაცო, რა გინდა. აჰა. შევიდე? თავს რატო იკლავ გამაგებინე? ვინმე იკლავს თავს განახებ, მაგას შემოდი შიგნი შენ. მოიცა საბუთზე მომიწერე ხელი, ისე ვერ შეგიყვან შენ. რა ის საბუთზე მომიწერე? რო პასუხს აგებ, რომ შენინებით მომყვევი რა, მერე რამე რო დაგემართოს მე არ დამაბრალებ. არა, პრობლემა. პრინციპში ოთახში მაქვს საბუთე, იქ მოვაწერინებ ხელს და შენ კლიენტები მოიზიდე კიდე და რაღაცა გააკეთე გითხარი მე შენ. ვიზიდა, ახლა მაგის ვერ დავიდებ თავზე და მეტი რა ქნა ვიზიდა. წამოდი, შედი ერთი, აბა შედი და შედი. იმუშავე გოგო რო გეუნები შენ. ვაი დედა, რაო ამოაღდე აიფონი? მარტო აიფონი? გამძრას იქა ქალო. ვაი შეხამო შე ტელეფონის გაჩერდი ერთი ხამო მეძახე შენ და. უკვე მე დედა. ძალიან ცივა გარეთ და დავჯდებით ცოტა ხანი გოგოებო. ამათ ვის ვხედავ, კაცო? მობრძანდნენ. არ მინდა ეხლა ეს შეფასებები დავჯდებით ცოტა ხანი რა იყო ქალო, ქალი არა ხარ? დაჯექი ახლა დაჯდომას დაგიშლი? ტონს დაუწიეთ რა. გარეთ გაჩუმდი ქალო. ტონს დაუწიეთ. ისეთი სიცივეა გარეთ გამეთოშა ყველაფერი. კი არა ხართ ღირსები, მაგრამ ახლა გარეთ ისეთი ამინდია, ბოზი არ გაიგდება კარში, უფუგე. არა მართლა სუსხია ძალიან, გამეყინა ყველაფერი, კაცო, გამეყინა. გაეყინათ ყველაფერი. რა გაქვს რა რო გაგეყინოს ერთი რა? რაც მაქვს. მერე შე ქალო რო აღარ შეგიძლია რაღა დროს შენი მუშაობაა, წადი სახლში მიხედე შვილიშვილებს. რო დაეხეთები აქეთ იქეთ. ზღაპარი წაუხდი არ რაღაცაკენი, ვერ ხედავ რას გავხარ. ბიუჯეტივით რო ხარ, ქალო, უკვე. რა შუაშია ბიუჯეტი, ქალო? რა შუაშია და გარღვეული რო ხარ შუაზე. დედა, ქალო, გესმის რას მეუბნება? რა არის ეს? ეხლა თუ წამოვედი აქედან და გამოვექარე და წყვიტე ეს ტყუპი ძუძუ შუცში. აი მე ნახე შენ. არ უნდა შემოსულიყო. გამოქანება რო შეგეძლო სახლში ერთწვროვანი კი არ მეცდებოდი. ეს უბედურო შენ. ქალო, ეხლა შენ წესიერად ილაპარაკე. მე ვილაპარაკო კიდე წესიერად, ხო? შემოვიდა აქ, ისა რა გათბობა მომიდება და კიდე ჩემგან ითქვი რომ წესიერად შენ გენაცა შემომხედე. გეხვეწები, ნუ ყვები რა. ერთ წამს შემომხედე რო გელაპარაკები. ეს ვინ მელაპარაკება? შენ რა დაგავიწყდა ვინ იყავი, ჰა? სწორედაც. დაგავიწყდა ყველაფერი რო ჩემგან ისწავლე, რომ მოეთრიე აქ, ანი და ბანი არ იცოდი და ადგომა და დაჩხე. ხელი ჩამიწე ეხლა. ეს ვის ელაპარაკება, მეცინება, ვის ასწავლის სად არის სამართალი, რომ შენ ამხელა ენას რო ატლიკინებ? მაგ სიგზე ენა თუ გაქვს, გოგო წადი და კარიერაში გამოიყენე ეგ ენა. აქ რომ მიტლიკინებ ეს შენი საქმე არ არის გენაცვალე, მე წადი დაახიეთ ეხლა ახლა მართლა არ მომიშოვე. არ უნდა შემოსულიყო ვიდრე უკრები რა მინდოდა სიგარეტს მართლა სიბას. რა მინდოდა რა არის? ვაიმე მგონი შემომაკვდა ის უბედური ვაიმე დროზე ეხლა შემოაკვდა ეუ რა გავჩდი ამნაირი დო უნდობელი.